დღეს მეგობრებო ვისწავლით დინამაიკით თამაშს. თუ როგორ უნდა ვითამაშო ნორმალურად, იმიტომ რომ როგორც კი შევდივარ და დინამაიკს ვიღებ, ეგრევე ვკვდები. და უნდა გავარკვიო რატომ ხდება ეს. ხო და მაგიტომ ვერ ვიტან დინამაიკს და ამიტომ დღეს მინდა დავამუღამო ამ ვიდეოში დინამაიკით თამაში. ხოლო თუ გაინტერესებს მეგობრებო ეს ვიდეო, დალაიქეთ და ვინც ახლა ბრძანდებით, არხი გამოიწერეთ მეგობრებო და დატოვეთ კომენტარი. ეხლა კი დავიწყოთ. ესე ჩვენი დინამაიკი მეგობრებო და სულ მღამს აყვანილი 10 რანგზე, იმიტომ რომ სულ სახელზე მეკიდე და ისე დავაყვანე, ისე დახმარებით ამ ხაჭ 10 რანგზე, იმიტომ რომ ეგეთი ჩემთვის ჯაჯოხეთება დინამაიკია, მაგრამ უნდა შევებრძოლო როგორმე უნდა დავამუღამო ჩვენი დინამაიკი. მოკლედ, ჩაიტვირთება. ღმერთო შენ მიშველე, იმედია ნერვები არ მომეშლება. იმედია ამ ვიდეოშივე დავამუღამ დინამაიკის თამაშს. აი ესე დავსპაუნდი, ძალიან კაი, ძალიან კაი. მოდი გავუშვათ ბომბები. გავუშვათ. აუ მომკლავენ ეხლა ჩემი კაი. აუ გადი ძმა მაფორთხიალებენ. აუ მომკლავენ. სუპერი მა. არა მაინც მომკლა, აზრი არ აქვს რა მომკლეს იმენ, გამიფინეს რასაც ა+2 რა. ასე ავქაჩე მეგობრებო 10 რაკამდე წაგებ წაგებით. იმენა მაგარი ვარ რასაც ქვია. პერფექტ მუჩაჩო. მეგობრებო შეგახსენებთ არხი გამოიწერეთ, ავიდეთ მეგობრებო 400 გამოწერზე და ხო დიდი მადლობა მეგობრებო 300 გამოწერზე რო ავედით, ყველაზე უღრმესი მადლობა. ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი, ამით უფრო მეტ მოტივაციას მაძლევთ და ამ ლაპარაკში კიდევ მომკლავენ ეხლა მე. მომშორდი შენი, მომშორდი, აუ დამზდებს. აუ ბაზი, აუ გამიგდეს რა იყო ძმა, რა უბედურებაა, ნორმალურად. ხო ვერ მოვყალი ვერც ერთი აჰა +1 თასი რა უბედურებაა ჩემი კაი, მეკაიფებითო? ღმერთო შენ მშველი. კაი, მიდი, მიდი რა. მოკლედ ესე ჩვენი გაჭირებული დინამაიკი, რომელიც შუაზე ვიხევი მე. ერთი პოვერ აუ რამდენი ხანი უნდა ერთი ყუთიო დავამტვრიო, რა უბედურებაა. აბა დინამაიკს გავხაჩო, სადაა ბიჭო რო მოდი აბა. აუ მოასწრო. დამიზნებით კიდევ ჩალიჩხობდა რავი აბა. საუყუნე მინდა დავმინო. აუ მოკვდი რა. მიდი მოკვდი შენ. აუ არ მოკვდეს ნუ. მეგობრებო, თხოვთ კაპლი დალიოთ. კაპლი დალიოთ, თორე ეს ვიდეო შეიძლება თქვენზე იმოქმედოს ნერვულ სისტემაზე და ამიტომ გთხოვთ კაპლი დალიოთ მაგრამ ერთი შემორტყა და მიმაპურჭიკეს ადგილზე. ადგილზე მიმაპურჭიკეს. აჰა, +6 მე გაჭირებული. ოთხამდე გავქაჩე მე გაჭირებული. ე იალა პირველ ადგილს თოდის დავიკავე პიზდეც. ღმერთო. აუ რას რა რთულია ბიჭო, რა უბედურებაა, რა უნდა, რა ჯარხა უნდა, რავი აბა. რა უნდა ეხლა ამ გაჭირებულს? ვის აუ მომკლავენ. ვერ დავმიზნე, მომკლეს, მეგობრებო, მომკლეს, ღმერთო რა საშინელებაა. ეხ წავა. გამოვაგრა ერთი სიტყვით. რეი, ისევ რეირები, სულ დებილობა, რეირი, რა უბედურება. მეგობრებს კიდევ არავინ არ არის სამწუხაროდ. წავედი ის, ისე მარტო უნდა ვეჩალიჩო ამ გაჭირებულს. მოკლედ დინამაიკის ის მივხვდი, რომ რაც უფრო შორს ისვრი, უცებ ფეთქდება, ანუ უცებ ფეთქდება რა ეგრე და რო ახლოს რო ისვრი, ცოტა დრო უნდა რა ტრიალი, შრიალი და რავი. ნუ ცოტა უნდა დავამუღამე ხა, ცოტა რაღაცას მივხვდი, ოპა, ოპა. ერთი იბრიდება ბიჭო, ერთი იბრიდება. ერთი იბრიდება. ჩემი კაი აბა რა ერთი ქილი ძლივს მგონი ნელ-ნელა ვამუღამ, მაგრამ ცოტა დრო მეტი კიდევ მჭირდება რომ კარგად შევისწავლო ჩვენი დინამაიკი. კარგი, აბა აქეთ გადავიდეთ, ბოქსები გავხსნათ. კლენსის მოვერევი ნეტა? კლენსის მოკლა, მოდი ჩემო ძმა, მოდი ჩემო სიცოცხლე, აუ ახლოს წამოიდეს არ მაცობს. მოკვდი რა. აა, ტიკმა მოკლა, მაგრამ ვერ მიწვევი, ვერ მოვერევი. აქეთ კვამლი მომდევს. აქეთ ტიკი ასე წაიხანია, რა ფეთქდება, მე რომ მინდა ეგრე, არა, არა, ვეღარ გადავრჩები, გადავრჩები? მოკვდი რა, არა, ძალიან იქ წავიდეთ ბომბი შორს, არა, ეს არ მაწყობს. აუ, იმე შუაზე გადასახევია. აუ, ჩემი კაი, პიზდეც. სო, მომკლეს ეგრევე. აქეთ ბომბებს ვეჩალიჩოთ ჩვენ, უფრო სწორად power კუბებს, ორი ცალი ავიღე მიგაგირებული. აბა, აბა ლამაზებო, სადა ხარ და ვინმე მოკვდით რა, ვინმე მოკვდით ბიჭო, ვინმე მოკვდით. აჰა, ბიჭო, მოდით ხო ბიჭო. მოდი ცხენუკელა, ცხენუკელა, რატო გამირბიხარ ჩემო ცხენუკელა? აა, ბიჭო, იქ ვინმე არის? არა, იქ არავინ არა. ნუ, როგორც მივხვდი, ცოტა მივხვდი ხო? ანუ ცოტათი დინამიკის გამოყენა ყას, იმიტომ რომ დავამიზნო სულ. ეხლა მიზანი უნდა გავაუმჯობესო ჩემი მიზანი რა. აუ არა, აქ აუ რა გავაკეთე. აუ რას ვაკეთებ, ღმერთო, ხალხო, კაპლი დალიეთ ისე არ უყუროთ ამ ვიდეოს, თორე მოკვდებით. ვახ ჩემ. აუ ეხლა გამისტუმრებენ იქეთა სამყაროში. აუ, სულ კარგად იყავი. სულ გამიგეს რასაც. აი. აქეთ მეგობრებო, მაგარი სიტუაცია მიმდინარეობს, იმენა გაშმაგებულია ბრძოლა ერთი სიტყვით, მაგრამ მე ვეცდები რომ მოვიგო. ცოტა რაღაცები ჩალიჩემა დინამაიქს, ისინი ერთმანეთს ბრიდავენ, მე აქედან ცოტა წავეხმარები. აპარა ერთი მოვკალი, ძალიან კაი. აქეთ ერთი ამბავია სასტავ რა, იმენა. არა, აუ აქეთ პენის ბომბები ღამ მიშლის ნერვებს რა, ასე ქენონი და ჯანდაბა მისი. აუ ჩემი კაი. მოდი და მოდი, მოდი, მოდი უნდა მოკვდე ბიჭო. მოდი, მოდი ლამაზ, მოიგვიანე. ამ გაიკირიბოს რა უნდა ბიჭო. აუ არა, არა, ოპასნია ჩემი კაი. ამას მოვკლავ? აა არ მოკვდა ეს ნუბი. მოკვდი რა. ჩემ ხელით უნდა მოჰკლა. აუ არა რა, ამ ტიპებს ვერ ვკლავ, აუ ნერვი აღარ მაქვს. მოდით რა, რა იქნება, მოდით. მოდი, მოდი ლამაზო, მოიგვიანებ, ჩემი შეყვარებული ჯარში მიდის. აუ ეხა პინიღა დამრჩა. მოსაკლავი არა, მოკლავ, ამას გავხეჩავ. აუ ამას მოვაშორებ, თუ ნერვი აღარ მაქვს. მოკლედ პენის ქენონი მოვაშორე და თვითონ ეხა პენი უნდა გავიგდო ეს გაჭირებული. მოდი და მოდი, მოდი და ლამაზ. აუ ბიჭო, სუპერი ატყუილად გამოვიყენე. ჯობია კაპლი დალიეთ. მოვკალი ბიჭო, მოვიგე, მოვიგე პირველი ადგილი მომილოცეთ ნელა ვამუღამებ ამ დინამაიკით თამაშს. მომილოცეთ პირველი ადგილი. მოკლედ მეგობრებო, ვინც აქამდე მოხვედით, არ გამოიწერეთ, იმიტომ ვიდეოს დაბლა ეხლავე ჩავიდეთ, დავაჭიროთ გამოწერის ღილაკს და დალაიქებასაც უეჭველი წყვიტოთ მეგობრებო, იმიტომ რომ ამით მე უფრო მეტ მოტივაციას მაძლევთ. და ხო ეხლა ეს ფრენკი უნდა გავიგდო. მოდი, მოდი ლამაზო, მოიგვიანე, ჩემი შეყვარებული ჯარში მიდის მოდი და. არა, სუპერს არ გამოვიყენებ. აუ, ეხლა ინტერნეტი კიდევ მიტრაკებს, ეხლა ამის გამო არ მინდა ნაღდა პრობლემები მქონდეს. ოპა, მოდი ფრენკ, აუ გამექცა ეს ნუ გაჯეტი არ მქონდა გაშეშების რომ გავაშეშებ და დავაი წავაპნედი ეგრევე, მაგრამ არ მქონდა. აქ ბუჩქებში დავიზღვიოთ თავი რომ არ მოკლან. ვიცი რა მედარდება. აქეთ არავინ არა, ჩემო ძმაო, ძალიან კაი, ძალიან კაი, აქეთ ვიღაცებია, ნანი გაიჩითა იმენა. ნანი, ჰაი, ჰაი, ნანი, ნანი, how are you? აუ, ეხლა აქეთ. აუ, ინტერნეტი მოკვდა. სო, ეხლა მომკლავენ. ინტერნეტი მაგრამ იტრაკებს. აუ, პიზდეც. აუ, ინტერნეტის გამო გამიფინეს მეგობრებო. თორე რაღაცა თავს მაინც გავიტანდი რა ერთი სიტყვით. თავს მაინც გავიტანდი რა. სამწუხაროდ ინტერნეტმა მომიშალა ნერვი. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ჩვენი დღევანდელი ვიდეო იმედია მოგეწონათ. თხოვნა იქნება არ გამოიწერეთ ვიდეო, დაალაიქოთ და დატოვეთ მეგობრებო კომენტარი. და თუ გინდათ ფართ 2 მეორე ნაწილი, ავიდეს ეს ვიდეო 15 ლაიქზე და უმალვე დავიწყებ გადაღებას. ეხლა კი ნახვამდის.